Liberty Metchile, fermerebistvis ახალი აგროპროექტი დაიწყო. Იგი თვითდასაქმებულთათვის გამარტივებული პროცედურებით სესხის გაცემას ითვალისწინებს. Პროგრამის ფარგლებში უკვე შეირჩა ფაქტორინგის ფორმა, რომელიც მეთხილი ფერმერებისთვის დაფინანსების საუკეთესო საშუალებას წარმოადგენს უმოკლეს ვადაში. Საპილოტო პროგრამა Liberty Bank-სა და საქართველოს თხილის მწარმოებელთა ასოციაციას შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში ხორციელდება. Liberty Bank-სა და საქართველოს თხილის მწარმოებელთა ასოციაციას შორის გაფორმდა მემორანდუმი, რომელიც ინოვაციური საპილოტო პროგრამის დაწყებას, კერძოდ მეთხილი ფერმერებისთვის გამარტივებული პროცედურებით სესხის გაცემას ითვალისწინებს. Საპილოტო პროგრამისთვის შეერჩა თხილის კულტურა, ხოლო პროგრამაში მონაწილე მხარეებად Liberty Bank-ი და საქართველოს თხილის მწარმოებელთა ასოციაცია. Ეხლა ექნებათ შესაძლებლობა, რომ თავიანთი მიღებული მოსავლის სანაცვლოდ უპირობოდ აიღონ კრედიტი Liberty Bank-ში და გამოიყენონ იმ მიზნობრიობით, რომელიც მათთვის არის მნიშვნელოვანი, ხოლო რეალიზაცია პროდუქციის მოახდინონ მაშინ, როდესაც თვითონ გადაწყვეტავენ. Სადაც ყობა მეურნეობის განვითარება თვითონ ამ ღირებულებათა ჯაჭვის უმნიშვნელოვანესი ნაწილია, მოიხსენება დიდი პრობლემა არის თხილის ხარისხიანად შენახვა თვითონ ადგილზე მცირე ფერმერებისთვის და ეს პრობლემა მოგვარდა ერთის ხრივ საწყობებით, ხოლო მეორე ხრივ Liberty აუმჯობესებს და უფრო ხელმისაწვდომს ხდის ფერმერისათვის თანხის მიღებას. დღეს ჩვენ უკვე გადავედით თანამშრომლობის სხვა ეტაპზე, რასაც ჰქვია ფერმერის, მეთხილი ფერმერის ფინანსებზე ხელმისაწვდომობის გაუმჯობესების პროექტი. ფერმერი უმოკლეს ვადაში და უმარტივესად აიღებს საკუთარი პროდუქციის საფუძველზე, თხილის პროდუქციის საფუძველზე დაფინანსებას, რომელსაც მოახმარს მის ყოველდღიურ მიზნებს, მოახმარს ასევე მის წარმოების განვითარებას, ფერმერული მეურნეობის გაფართოებას.